მამამ. აკეთე საყვარელი საქმე ნებისმიერ ასაკში და გაიხანგრძლივე სიცოცხლე. წარმატების ფორმულა: ნიჭი, შრომისმოყვარეობა, ძლიერი ნერვები, მთავარია გამარჯვებულის მენტალიტეტი. აი ეს სხვათა შორის არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაშიც იქნები შენ ჭადრაკს გაყვები თუ ფეხბურთს გაყვები, სხვათა შორის ჭადრაკის თამაში ხელს შეგიწყობს ფეხბურთის თამაშს, იმიტომ რომ ბევრი ისეთი თვისებაა, რომელიც სპორტს ჭირდება, გამიგე? რაღაცა მომენტში მაინც მთავარი უნდა აირჩიო. მთელი კონცენტრაცია გააკეთო. მთავარია უნდა დაგავიწყდეს ყოველნაირი გართობა, მეგობრის დაბადების დღე, თუ სხვადასხვა რაღაცეები. მთლიანად თუ კონცენტრირება იქნება შენი და შენ გაქვს იმ საქმეში ნიჭი, შენი ნიჭი აუცილებლად გაგიყვანს წინ. და ამით ჯერ ხო გააღრევ საკუთარ თავს, შენ მშობლებს, ხო? შენს ოჯახს და საქართველოს. მარტო.